უკრაინა კვლავ მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. ყირიმის ოკუპაცია გრძელდება, ვითარება უკიდურესად დაძაბულია. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ყველა სტრატეგიულ ობიექტს კრემლი აკონტროლებს. ერთ-ერთი ბოლო წერტილი, რომელიც რუსმა სამხედროებმა აიღეს, ქერჩის საზღვაო დეპარტამენტია. მობილიზაცია სევასტოპოლშიც, უკან დახევას არაპირებს უკრაინის არმია. უკრაინაში მიმდინარე მოვლენები დღეს თელავის მოსახლეობამ შეაფასა. ძალიან განვიცდი. თითქოს მეორდება საქართველოში, რაც მოხდა. საზარელი ის სანახაობაც არის და ეგ სიტყვა მესაშინელია. ძალიან ძნელია რა საუბრო. ყველას ხო ის ყველა გვიში და ყველა საფრთხე გველის გონია მარტო იქ, მაგრამ აქეთაც უარეს იქნება მერე. ეს არის საშინელება. არასწორია რუსეთის პოლიტიკა. ძალიან ცუდად, ნამდვილად ეს არ ვიცი. აი რა უნდა თქვას ადამიანმა, არ ვიცი. ნამდვილად ვერ პოულობ იმ სიტყვას, რომ თქვა რაიმე მაგის შესახებ. აი როგორ შეიძლება ფასები და მაგათი პრეზიდენტი უნდა დაიჭირონ და კიდონ ხეზე და ასო-ასო აკუწონ, რას ერჩის ხალხს, ხალხს როგორც უნდა ცხოვრება, მოუწყოს ხელი და აცხოვროს.